ბიძინა ივანიშვილი ლადო ბედუგაძის გათავისუფლებით ინტერესდება. თუ ფაქტები ადასტურებს, რომ ადამიანს წამებაში აქვს მონაწილეობა მიღებული, მასთან საპროცესო შეთანხმება არ უნდა დაიდოს. აღნიშნული განცხადება ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ გააკეთა, რომელიც ლადო ბედუგაძისთვის ბრალის მოხსნას ეხებოდა. პრემიერის ამ განცხადებას დღეს ვლადიმერ ბედუგაძემ ომბუდსმენისა და ყოფილი პატიმრების შეხვედრაზე უპასუხა. ბედუგაძე ამბობს, რომ ის პრემიერის განცხადებას არ იცნობს. საჯარო აღსრულების დაწესებულების ყოფილი თანამშრომელი და ცნობილი კადრების ავტორი აცხადებს, რომ მას მის ბრალში მუხლი წამება ფიგურირებდა, თუმცა მოგვიანებით საპროცესო შეთანხმების გაფორმების შემდეგ მას მსჯავრი აღარ დადებია. თუ დამტკიცებულია, რომ კონკრეტულად პიროვნებას ადამიანის წამებაში ქონდა მონაწილეობა მიღებული და მათთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა, მე გეთანხმებით თქვენს კითხვას, მეც უერთდები. თუ ეს ესეა, მე დამატებით გამოვიკვლევ, ამას ესე არ უნდა იყოს. თუ თქვენ ეს გაქვთ ხედულობაში, რომ ადამიანი წამებაში ღებულობდა მონაწილეობას და ის საპროცესოთი გამოუშვეს, თუ ეს ესეა ფაქტები, მე გეთანხმებით თქვენ და მეც დავინტერესდები ამით, დამატებით თქვენც მოგაწვით ინფორმაციას. თუ ამის ფაქტებია დადებული, ასე არ უნდა იყოს, მეც უერთდები თქვენს კითხვას. დიახ, ციხის ცნობილ კადრებში მონაწილე ადამიანებზე საუბარი. არა, მე არ ვიცი კონკრეტულად, მე არ მაქვს კონკრეტული პასუხი, მე არ მაქვს კონკრეტული ინფორმაცია, არც კადრები არ მინახავს, არ დაგიმალავთ, არც ერთი ტიპის კადრები არ მინახავს, მაგის დრო არ მქონდა ელემენტარულად, მაგრამ თქვენ კითხვაში თუ კითხვა თქვენი კითხვის არსი არის ის, რომ წამებაში მიიღო მონაწილეობა და გამოუშვეს, მე ვიზიარებ და დაგიკონკრეტებენ და გიპასუხებენ მაგაზე დამატებით. თუ ესეთი არსებობს. მე არ მომისმენია განცხადება. მე არ მომისმენია განცხადება და კომენტარის გაკეთება ახლა ჩემთან არ იქნება ბიზნესშეწონილი ესეთ იმაზე განცხადებაზე. ზიება სააკაშვილის ხელისუფლებამ მზოდებამ დაიწყო მხოლოდ 328 მუხლის სამუხლის კოდექსის არის ქთამის აღება დიდი ოდენობით. მოგვიანებით დაემტა როგორც ბრალდებული ისე მხოლოდ როგორც მჟავრდებული როგორც ხა დღეს ვირუსები განმარტავენ ისე არ ყოფილა ეს 218 მუხლი გულისხმობს მხოლოდ განთავისუფლებას პასუხისმგებლობიდან ბრალდებულის მიმართ. სახალხო დამცველსა და ყოფილ პატიმრებს შორის გამართულ შეხვედრაზე, რომლის დასრულების შემდეგაც ვლადიმერ ბედუგაძე პრემიერის განცხადებას პასუხობდა, მცირე ინციდენტიც მოხდა. შეხვედრაზე დამსწრეთა ნაწილის გაღიზიანება ჟურნალისტების მიერ ბედუგაძისთვის დასმულ შეკითხვას მოყვა. ყოფილმა პატიმარმა და ჟურნალისტმა ზაზა დავით აიამედიის წარმომადგენლები პროვოკაციაში დაადანაშაულა და მათ ნაციონალური მოძრაობის ლობირებაში დასდო ბრალი. ზურს უკან რომელსაც ყავს ძალიან ძლიერ არა გადაავლეთ მეთქი 150 აპლიკაცია რომელიც ამას გადარჩენილი ხავს არ და პროვოკაციულ კითხვებს და წამებასთან დაკავშირებით ამიტომ თავარი წამებლები ჯერ დაჭერილები არ არიან ელემენტარულად რა დასვით რა ლოგიკური კითხვები რა ბოლოს და ეს არის მიზანმიმართული გეგმაზომიერი კამპანია რა რომელსაც ზურს უკან რომელსაც ყავს ძალიან ძლიერი ლობი ნაციონალური მოძრაობის სახით ნუ ჩადგებით ნაციონალური მოძრაობის სამსახურში თქვენ ჟურნალისტები ხართ მის წინააღმდეგ გამოდის ბატონი ლადო ბედუგაძე წინააღმდეგ არა ეს არის მოღალატე საქართველოს მწერი და ამავე დროს ბატონ ლადო ბედუგაძე როგორც ჩეჩნეთში იყო დაწესებული გმირთა-გმირის ჯილდო და 5 კაცი აქვს ეს მიღებული ერთ-ერთი ბატონი ბიძინა ივანიშვილის მერე ბატონ ლადო მიენიჭოს ბატონ ლადო ბედუგაძე